საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავძღვებით 2751 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკურველია. დღესაც გაზრდილია და შეადგენს 254,488 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 43,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი 2751-ით, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ვნახოთ, რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2751-ით, თუმცა ზუსტად ის რომ დღეს ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ამასობაში პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 25. ესე დავიწყებთ დღევანდელი კომბინაცია, ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშასე მეორე რიცხვი არის 34, 25 და 34. ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხოვის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 28. 25, 34 და 28. ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე ციფრი არის 2. 25, 34, 28, 2, მაშასე მეხუთე ბურთიც გვიახლოვდება და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 32. ესე დავასრულებთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 25, შემდეგ 34, 28, 2 და 32. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2751 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება ჩვენი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ 5.35 ოქროს ბურთის ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ 1 ლარია და თქვენ ამ 1 ლარით შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ და აიხდინოთ თქვენი სურვილები და ოცნებები და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 487-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვლოცავთ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.